გენერალური პროკურატურა ოპოზიციონერი პოლიტიკოსის გიორგი ბარამიძის წინააღმდეგ ჩვენებების შეგროვებას აგრძელებს. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა მორიგი გამოკითხვების სერია მთავარ საგამოძიებო უწყებაში. დღესაც გამომძიებლების კითხვებს მთელი დღის განმავლობაში ვეტერანები პასუხობდნენ, ის ადამიანები, ვინც აფხაზეთის ომის დროს იბრძოდნენ და აქტიურად იყვნენ ამ პროცესში ჩართული. რა თქმა უნდა, ამ ადამიანებთან მთავარი კითხვები სწორედ აფხაზეთის ომის შესახებ არსებობს გამომძიებლების მხრიდან და მათ შორის ტყვეების გაცვლის საკითხთან დაკავშირებით გამომდინარე იქედან, რომ მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ოპოზიციონერი პოლიტიკოსის გიორგი ბარამიძის წინააღმდეგ გამოძიება სწორედ მისი განცხადების გამოა დაწყებული და მას ორი მუხლით ედავებიან. ეს არის სამშობლოს ღალატი და არის საბოტაჟი. დღეს ვეტერანები, ის ადამიანები, ვინც მედიასთან კომენტარს აკეთებდნენ, ყველა ამბობს იმას, რომ განცხადებას, რასაც გიორგი ბარამიძის მიერ ინტერვიუდან ამოჭრილი ამონარიდი ვრცელდება, ადგილი არ ჰქონია. და როგორც ისინი ამბობენ, ეს არის სიცრუე, თუმცა აქვე აღსანიშნავია ისიც კიდევ ერთხელ, რომ გიორგი ბარამიძე თავადვე ამ ციტატის გავრცელების შემდგომ თავადაც ამბობდა იმას, რომ არ ჰქონდა მას მიზანი იმისა, რომ მსგავსი ტიპის განცხადება გაეკეთებია და ის ხსნის ამ ყველაფერს იმით, რომ რეალურად გულისხმობდა საუბრობდა ომის დაწყების პირველ დღეებზე და ამბობდა იმას, რომ რეალურად ქართულ მხარეს საერთოდ არ ჰყავდა ტყვეები და ის არანაირად არ გულისხმობდა იმას, რომ ქართველები დატყვევებულ მოქალაქეებს ხოცავდნენ. პირველი დღიდან 14 აგვისტოს ომი რო დაიწყო, რომ ჩავერთვი ბოლომდის 28 სექტემბრამდე იარაღი არ დამიგდია. მე ბარამიძე გია იქ არ ვნახე. და როგორც ასეთი ტყვეების გაცვლა და ასეთი თემა, რაც თქვა და ჩვენ ხრიტავდით თორმე ეს ამ თემაზე უპასუხე, რომ მე ეს არ გამიგია და არ ვნახია, რომ ჩვენმა ხალხმა მეომრებმა მაშინ და დღევანდელი ვეტერანების სახელით მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არც ერთი ტყვე არ დაგვიხრეტია. თავის დროზე ძალიან დიდ თანამდებობებზე მუშაობდა, დაწყებული პარლამენტის დეპუტატობიდან გაგრძელებული შინაგანსაკუთრებთა მინისტრი და თავდაცვის მინისტრი დამთავრებული, მას მთელი ამ ხნის მანძილზე შეეძლო ამ საკითხზე ელაპარაკა. უბრალოდ არ შეიძლება რომ ამ განცხადებას აკეთებდეს ამ წარსულის მქონე ადამიანი. თვლი რომ გამიზნული იყო კონკრეტული მიზნის მისაღწევად. და რა იყო ეს მიზანი? ისევ და ისევ ქვეყნის დაზიანება. რა მნიშვნელობა აქვს შენ პირველ დღეზე ილაპარაკებ თუ ბოლო დღეზე? საერთო სურათი ერთი იყო, რომ მე პირადად ესეთი რამე არ გამიგია. თავად ოპოზიციონერი პოლიტიკოსი გიორგი ბარამიძე უკვე არაერთ გზის ეხმაურება იმ განცხადებებს, რომელიც მის წინააღმდეგ ვრცელდება ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად და გიორგი ბარამიძე აღნიშნავს იმას, რომ ის ჩანაწერი, რომელიც ინტერვიუდან არის ამოჭრილი და რომელიც აქტიურად ვრცელდება საზოგადოებაში და სოციალურ ქსელში, მისი თქმით არის მანიპულაციის იარაღი, არის ცილის მწამებლური კამპანია მის წინააღმდეგ წარმოებული და როგორც თავად ამბობს, ამის მიზანი არის ის, რომ ახლა ქართული ოცნების ხელისუფლება ცდილობს, რომ მისგან მოღალატე და მტერი შექმნას და სწორედ ამიტომ აკეთებენ იმ განცხადებებს, რასაც ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად ისმენ საზოგადოება. სად ვიყავი, სად ვიბრძოდი, რამდენი ტყვე გავათავისუფლე, ვაკეთებდი თუ არა ამ საქმეს საერთოდ, აი რაღაცა ეს კამპანიაც წამოიწყეს, მაგრამ ხა ამ უნამუსოების ენას ძვალი არა აქვს, რუსეთმა მომისაჯა რუსეთის წინააღმდეგ უკრაინაში ბრძოლის გამო 6 წელი და 6 თვე და იმასაც კი ადრეც თქვი, როცა ეს გამოცხადდა, რომ არ გამოვრიცხავ, რომ ამ მოღალატეთა რუსულმა რეჟიმმა აიღოს და პირდაპირ გადამცეს. ამიტომ ამათგან არც დაპატიმრებას არ გამოვრიცხავ, არც ტყვიას არ გამოვრიცხავ, არც ფიზიკურ ანგარიშტორებას და აგერ ვხედავთ ეს ცილის სამებების ნიაღვარი რა, ასე ვთქვათ, მასშტაბებს აღწევს. სუფთა სამართლებრივად თვითონაც კარგად იციან, რომ ეს არის აბსურდი. ეს ყველაფერი ჭირდება ძირითადად ისევ და ისევ ჩემი დისკრედიტაციისთვის და გაშავებისთვის. ადამიანები, ვინც ხა ქოცია და ამ რეჟიმის წარმომადგენელია, ბუნებრივი ასრულებს რა დავალებასაც ზემოდან მიიღებენ. შეიძლება და სხვა სიტყვის გამოყენება, მაგრამ თავარი ის არის, რომ იქ თქვი თავარი, რომ ჩვენ ტყვეები გამწარებულ ადამიანებს, დედამოკლულს, მამამოკლულს, ძმამოკლულს, ოჯახაწიაკებულს არ აყავდა ტყვეები. რა არის ამაში გაუგებარი, ხო? და შესაბამისად, რომ არ აყავს ტყვე და მტერს ესური, ცხრილავ, ხრიტავ, შეიძლება სხვა სიტყვა უნდა მეხმარა, მაგრამ შინაარსს ხო გასაღებია ტყვე არ აყავდა და თუ ტყვე არ აყავდა, ვის დავხრეტდი?
უკვე მესამე დღეა რაც გენერალურ პროკურატურაში გამოკითხვების სერია გრძელდება, უკვე ათობით ადამიანია დაკითხული აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით და შეიძლება ითქვას, რომ გია ბარამიძეს წინააღმდეგ უკვე პროკურატურაში არაერთი ჩვენება დევს. შეიძლება ისიც ითქვას, რომ გენერალური პროკურატურა დაჩქარებული წესით აგრძელებს აღნიშნულ საქმეზე გამოძიებას და დაკითხვების სერიას, თუმცა ამ დრომდე ჯერჯერობით თავად გიორგი ბარამიძე აღნიშნულ საქმეზე გამოკითხვაზე დაბარებული არ არის. ახლა საინტერესოა როგორ გაგრძელდება მოვლენები და საბოლოოდ რა იქნება გადაწყვეტილება ამ ორი უმძიმესი მუხლით დაადებენ თუ არა ხელბორკილებს გიორგი ბარამიძეს და გაასამართლებენ თუ არა მას.